შოვის ტრაგედიიდან მეექვსე დღეს ვითარება სტიქიის ზონაში არ შეცვლილა. დაღუპულია 18 ადამიანი, კვლავ ეძებენ 16-ს. გარდაცვლილებიდან ამდრომდე 16 ვინაობის დადგენა მოხერხდა. ადგილზე საძიებო სამუშაოების არე გაფართოვდა. მაშველები ახლა 19 ლოკაციაზე მუშაობენ დაკარგულების აღმოსაჩენად. ასევე ცნობილი გახდა, რომ მომწოდებელ კომპანიასთან კომუნიკაციის შედეგად გადაწყდა, რომ ქვეყანა ერთ ახალ სამაშველო თვითფრინავს დეკემბერში მიიღებს. მანამდე პრემიერი კრიტიკის საპასუხოდ, რომ ქვეყანას არ ჰქონდა საკმარისი ვერტმფრენები სამაშველო სამუშაოებისთვის, ამბობდა, რომ ვერტმფრენები შეძენილია და 2024 წლისთვის გადმოგვცემდნენ. მაშველები სტიქიის ზონაში მთელი ღამის განმავლობაში მუშაობდნენ. კვლავ ზვავის ჩამოწოლის შემდეგ 210 ადამიანია გამოყვანილი. სალომე ბოკუჩავა გვერდდება სტიქიის ზონიდან. სოფოს სამძებრო და სამაშველო ღონისძიება გრძელდება შოვის ტერიტორიაზე, იქ სადაც სტიქია და ტრაგედია 6 დღის წინ დატრიალ და 24 საათიან რეჟიმში მუშაობენ მაშველები იმისთვის, რომ პრიორიტეტულ ტერიტორიებზე მოხდეს დაკარგული პირების პოვნა. მაგრამ ბოლო უკვე მესამე დღეა, ფაქტიურად რიცხვები არ იცვლება და სამწუხაროდ ვერ ხერხდება იმ ადამიანების პოვნა, რომლებიც ამ დრომდე დაკარგულად ითვლება. ასეთი არის 16 პირი. დღეს გახდა ცნობილი, რომ მეცხრე ლოკაციაზე დაიწყეს უკვე მაშველება მუშაობა. სავარაუდოა, რომ ამ ტერიტორიაზე უნდა იყოს ავტომობილების გარკვეული ნაკადი აღმოჩენილი, ეგეთია სპეციალისტების მოლოდინი. სხვა დეტალებთან დაკავშირებით ჯერჯერობით ინფორმაცია არ ცოლდება. კვლავ, როგორც არის ცნობილი, 18 პირი ითვლება დაღუპულად, 16 ამ დრომდე არის ძებნილთა სიაში და მიმდინარეობს სამაშველო ოპერაცია. ღამის განმავლობაში ახალი არც წედარი და არც ცოცხალი ადამიანი არ აღმოჩენილა. დღეს დაიწყება ახალი ლოკაციის დამუშავება. ფაქტიურად გამოვა, რომ მუშაობთ უკვე დაახლოებით 9 ლოკაციაზე. საკმაოდ რთულ ლოკაციას ვიწყებთ, როგორც თავის სიღრმით, ასევე ფართობის მასშტაბით. გვაქვს მოლოდინი, რომ იქ შესაძლებელია იყოს ჩვენთვის საინტერესო ან ავტომანქანა, ან სამწუხარო ცხედარი შეიძლება იყოს, აი მათ მოლოდინი არის. და მაშველები დილი და მძიმე ტექნიკასთან ერთად დაიწყებენ სამუშაოებს. ყოველდღიურად ცხადდება სტატისტიკა და ამ სტატისტიკის მიღმა არიან ადამიანები სახელი და გვარებით და მძიმე ისტორიებით. დღეს კიდევ ორი პირის იდენტიფიცირება მოხდა, რომელიც სტიქიის ზონაში დაიღუპა. საუბარი არის დედა-შვილზე, რომელთა დნმ-ის ანალიზით პასუხები უკვე ოჯახისთვის გახდა ცნობილი. ამ ვითარებიდან გამომდინარე სავარაუდოა, რომ სულ რამდენიმე დღე არის საჭირო იმისთვის, რომ პირთა იდენტიფიცირება ამ ანალიზის დახმარებით მოხდეს. ამიტომ გამორიცხული არ არის, რომ სულ რამდენიმე დღეში კიდევ დამატებით ორი პასუხი მოვიდეს. ადამიანები, რომლებიც იცნობდნენ დაკარგულებს, დაღუპულებს, ჩვენთან საუბრის დროს იხსენებენ მათ შესახებ სხვადასხვა ისტორიებს. ჩვენ გვქონდა შესაძლებლობა სოფელ ბლოლაშიც გავსაუბრებოდით ადგილობრივებს, რომლებიც დეტალურად იხსენებენ, რა ვითარებაში მოხდა და რა მოხდა 6 დღის წინ შოვის ტერიტორიაზე. ვინც არიან დაკარგულია თუ უკვე დადასტურებულად ვიცით რო გარდაცვლილი არის, თითოეული არის ჩემი ნათესავი, ჩემი სისხლი და ხორცი. რა ვიცი, ისეთი შეგრძნება მაქვს, რომ მეც ნაფის ქვეშ ვარ და ისეთი ტკივილი არის, ისეთი ჭრილობა, რომელიც არასდროს არ მოშუშდება. ასევე ძალიან ტკივნეული არის თითოეული ადამიანი, სტუმარი იყო, უცნობი იყო, ასაკიანი იყო. მარტო რაჭამდა გლოლამ არ დაკარგა შოვი, ჩემმა საქართველომ დაკარგა. მაგრამ მაინც ასე ვიტყოდი, აი ტერიტორიას არაფრად ჩავაგდებდი, ადამიანების მსხვერპლი რო არ იყოს. რამდენადაც ახლა შეიძლებოდა მისვლა ვიყავი მისული არაერთხელ, მაგრამ ახლა უკვე გახედვაც მიჭირს იქით. ახარა მაქვს ორი რო გავით. იმ მომენტში თითქოს ელოდები ვიღაც ცოცხალი გადარჩება. ხმაური. მოდიოდა გუგუნ გუგუნის სულ. არ იყო დიდი ხანი. ერთი საათიც არ იყო. აი რო ჩაწყნარ და უკვე ეტყობა იქ, ვინც უფრო მალე გაიგო, უკვე ვერტალიოტები გადმოვიდნენ მე. რამდენი მეზობელი დაკარგეთ ახლა თქვენ და რას ნიშნავდა შოვი რაჭისთვის, რაჭველებისთვის? ბევრ რამეს ნიშნავდა რაჭისთვისაც და განსაკუთრებით გლოლისთვის.
დღეს დილიდან მუშაობა განახლა ავიაციამაც ვერტფრენი აკვირდება პროცესებს შოვის ტერიტორიაზე ავიაციის გარდა სამაშველო ღონისძიებაში ჩართულია როგორც შინაგან საქმეთა სამინისტროს წარმომადგენლები ასევე თავდაცვის ძალები მათ 210 ადამიანის გადარჩენა შეძლეს სტიქიის ზონიდან და გადმოყვანა სამშვიდობოზე ბოლო მონაცემებით სტიქიას 18 ადამიანის სიცოცხლე იმსხვერპლა და 16 ადამიანი ამდრომდე იძებნება